მიმდინარე ო საქმის შესწავლა დღეს შეგდა ჩემი თაკითხვა და კიდევ ერთხელ გამომართე დედაქვის ის მოთხოვნები და მოთხოვნებით და რა ინფორმაციის გაღვიძება სასამართლოს დაკავშირებით და უეთოთ ჩვენ მოვითხოვთ რომ შესწავლილი იქნეს რამდენად ხარისხიანად შესრულდა და განხორციელებული საქმიანობა რამდენად ხარისხიან წყალი მიეწოდებოდა მოსახლეობას პირველი დღიდან რამ გამოიწვია ადამიანების მოწამვა და მსგავს ფაქტები ვინაობდეს ამხრეთული და გაუმოქმედეს და პასუხისმგებლობის დაუდევრობას რომ აკონდეს ადგილი.